მაგრა დაჰკარით, მაგრა დაჰკარით, დადგეს ყიჟინის კორიანდელი. ბიჭი, რომელიც რუსული კანონის წინააღმდეგ აქციაზე ივანიშვილის პარტიის წინააღმდეგ დგას. ბიჭი, რომელიც ივანიშვილის პარტიის სახელით მათ თანატოლებს ტიტუშკის რანგში აკინებს. ერთი და იგივე ადამიანია. სხვაობა ამ კადრებს შორის ერთი წელია. ასე გაიცნო საქართველო 2024 წლის 15 მაისს, 10 წიკლაური, შაბათის ეთერიდან. ახალგაზრდა კაცი ყველა დარბევის შემდეგ მეგობრებთან ერთად პატრიოტულ სიმღერებს ასრულებდა და ამით ცდილობდა სპეცრაზმის წინ მდგომი მომიტინგეების დარაზმვას. არანაირად რუსეთს და გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს და მინდა რომ ჩვენ ქვეყანაში წინსვლა იყოს ყველანაირად და არ მინდა რომ მომავალში ჩემ შვილს თავისუფლების გამო აი ესე ექცეოდნენ, როგორც დღეს ჩვენ გვექცევიან. ვერაფრით ვეღარ შეგვაშინებენ, ვერც წყლის ჭავნით, ვერც რეზინის ტყვიებით, ვერც ცრემლსადენი გაზებით, ვერც წიწაკის სპრეით და რა ვიცი, ხალხი ყოველდღე გამოვდივართ, ვაპროტესტებთ და ესე იქნება სანამ ეს კანონი არ, სანამ ამ კანონს არ გაიწვევენ. კანონი არ გაიწვიეს და უფრო მძიმე კანონები მიიღეს. სამაგიეროდ ათუკა ციკლაური გადაიბირეს ოცნების რიგებში. კაცი, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნას საქართველოს რუსულ ორბიტაზე გადაყვანად აფასებდა და ბოლომდე ბრძოლის პირობას დებდა. ქართული ოცნების ტიტუშკების რიგებში ჩაირიცხა. გასულ კვირას ათუკა ციკლაურიც ქალებზე თავდამსხმელი კაცების გვერდით იდგა და იმ ხალხს აგინებდა, ვისთან ერთადაც აქციებზე რუსული კანონის მიღების გამო იყო. არადა სულ სხვა რამეს ამბობდა ერთი წლის წინ. ევროკავშირისგან ძალიან უკან დაგვხევს. იმდენად განვითარება აღარ იქნება და იმდენად არა, საერთოდ განვითარება აღარ იქნება და ისევ საბჭოთა კავშირის დრო დადგება და ვიბრძვით მაგისთვის, რომ ჩვენ ქვეყნიდან ხალხი არ გარბოდეს. პირიქით ემიგრანტები აქ ჩამოდიოდნენ და ჩვენთან იყვნენ. დედაჩემიც ემიგრანტი არის და მინდა რომ ჩემ გვერდით იდგეს. ჩვენ ვარკვევდით, აქციების დროს ათუკა ციკლაური რუსული კანონის მოწინააღმდეგეებს შორის ჩანერგა სუსმა, რომ ინფორმაცია გამოეტანა თუ ახალგაზრდა ბიჭი გადაიბირეს და კახი კალაძის შტაბში დაასაქმეს. გამარჯობა, როგორ ხარ? როგორ ხარ? რამდენ ხანია არ მინახიხართ? რა შეიცვალა თქვენ ცხოვრებაში ისეთი, რომ ახლა სულ სხვა ადგილას გხედავთ, ვიდრე გავიცანით ერთმანეთი მაგ დროს? არაფერი ისეთი, აი. სტუდენტს, რომელიც საქართველომ ჩვენი ტელერეპორტაჟით გაიცნო, ახლა ჩვენთან საუბარი არ სურს. ჩვენ გვაინტერესებს, რა მაიძულა ახალგაზრდა კაცი იმ თანატოლების მაგინებელი გამხდარიყო, ვისთან ერთადაც აქციებზე ქართული ოცნების წინააღმდეგ იბრძოდა. გადაგიბირეს თუ ჩანერგილი იყავით თავიდანვე? არა, უკომენტარო. თუ რასაც აკეთებთ, წაახალისეთ ძალადობა, ამის მოწინააღმდეგე იყავით თქვენ. თვეების განმავლობაში, მაშინ როდესაც აქციაზე იდექით. ხელი გაუშვა. ცნობილმა ტიტუშკებმა გადაგიბირეს, ბატონმა ცანკამ, მათ შორის თქვენმა ახლო მეგობარმა? ვინ? რატომ ნერვიულობთ ათუკა? კაი, მოხურე კარი სირცხვილია ეხლა კაცი მელოდება. სირცხვილი ის არის თქვენ რასაც აკეთებთ დღეს. სირცხვილი არის თქვენ რასაც აკეთებთ. ათუკა, ვინ გადაგიბირათ ქართულ ოცნებაში? რატომ ეუბნებოდით აქციის მონაწილეებს, რომ ჩანერგილი იყავით? პროდასავლური აქციების მონაწილეები, რომლებიც დღეს და ღამეს რუსთაველის გამზირზე ათუკა ციკლაურთან ერთად ატარებდნენ, შაბათის ეთერს უყვებიან, რომ გაზაფხულის აქციების შემდეგ ციკლაური ქართული ოცნების ახალგაზრდულ შტაბში გაწევრიანდა. რაც მის სოციალურ ქსელში გამოქვეყნებული ფოტოებით დასტურდება. ხოლო მას შემდეგ, რაც დეკემბრის დარბევები დაიწყო, ციკლაური პროტესტის ეპიცენტრში, როგორც ოცნების შტაბიდან შემოგზავნილი პროვოკატორი, ისე გამოშოდა და პროდასავლურად განწყობილი ახალგაზრდების შეცდომაში შეყვანას სცადა. ნოემბერში რო დაიწყო უკვე, აი ირაკლი კობახიძემ რო განაცხადა ისევ რო კავშირთან დაკავშირებით, უკვე ნოემბერ-დეკემბერში აქტიურად იყო ჩვენთან ჩართული. დიახ. და მუშავება დაიწყო ქართული ოცნების და მივწერე, ანუ როგორ მოხდა მეთქი რომ ესე მithქა და აი ესე მიპასუხა რომ მე ჩვენიანების ზუსტად ესე თქვა ჩვენიანებისგანო აგენტი ვიყავი ქართულ ოცნებაშიო რომ გამომეტანაო ინფორმაციაო. გუშინ რაც ვნახე ფაქტი სახეზე, იმიტომ რომ თვითონ იმ ძალადობაშიც მონაწილეობდა.. ათუკა ციკლაურის ყოფილი თანამოაზრე იხსენებს, რომ დეკემბრის აქციების დარბევის დროს ციკლაურმა გედედეს თანამშრომლების გადაადგილების მარშრუტი წინასწარ იცოდა. მაშინ ეჭვები ჰქონდათ, მაგრამ გასულ კვირას კალაძის მხარდამჭერებთან ერთად მისი გამოჩენის შემდეგ ყველაფერს თავისი სახელი დაერქვა. აქციაზე რო ვიყავით, ანუ აქტიურად მწერდა ათუკა, რომ აი ფრთხილად იყავით, გედედეს თანამშრომლები აქედან მოდიან, იქიდან მოდიან და შეურაცხყოფას აყენებდა გედედეს თანამშრომლებს უშუალოდ. ათუკა ციკლაურის სოციალური გვერდიდან, საიდანაც პროევროპულ აქციებში მონაწილეობის მისი ყველა პოსტი წაშლილია, ვადგენთ, რომ ციკლაური ქართული ოცნების ცნობილი ტიტუშკის, ეგრეთ წოდებული ცანკას ახლო მეგობარია. ერთი წლის წინ გვიყვებოდა, რომ ემიგრანტი ქალიშვილია, რომელიც ბებომ მარო მაყაშვილის პრინციპებით აღზარდა. ჩემი საყვარელი ბებო, რომელმაც გამზარდა, რომელმაც დამაყენა ესეთი ადამიანი, რომელიც სიმართლეს იცავს და ყოველთვის დაიცავს სიცოცხლის ბოლომდე. 9 აპრილს იდგა აქ, იყო სტუდენტი. ჩვენ თითქმის ყოველდღიურად ბრძოლა გვაქვს ხოლმე მასთან. არ დავასახელებ, ყველამ კარგად ვიცით ვისთანაც გვაქვს ბრძოლა. და ყველაზე მეტად ის მწყის, რომ ქართველი ქართველს უპირისპირდება. ახლა ვკითხეთ, რას ფიქრობს ბებო მის გადაწყვეტილებაზე? ბებია თქვენს რას ეუბნებით ეხლა? თქვენ იძალადეთ ახალგაზრდებზე. რადგან თავად არ გვპასუხობს, ვცდილობთ ოჯახის წევრებთან გავარკვიოთ, რამ გახადა იძულებული ახალგაზრდა კაცი იმ პარტიის მაგინებელი კაცების ჯგუფის წევრად გამხდარიყო, ვინც ქალს ხელს ურტყამს, ტელეფონს გლეჯს ან ახალგაზრდებს რკინის მოაჯირებს ესვრის. როგორ გადაიბირეს ათუკა? თქვენ ხო მარო მაყაშვილის მოტივებით გაზარდეთ ათუკა 9 აპრილს იდექით რუსთაველზე. ახლა რუსული მთავრობა არ ყავს. რასაც თვითონ აძაგებდა, იგივეს აკეთებდა გუშინ. ქალბატონებს ცემდნენ, ახალგაზრდებს ცემდნენ. ათუკა ამ ყველაფერს უყურებდა. არ დაუდია ხელი არავისზე და არც დაადებს კიდე. თვითონ იყო ქართული ოცნების წინააღმდეგი, მათი პოლიტიკის წინააღმდეგი. ძალიან გთხოვთ, არანაირ კომენტარს არ. ვინ გადაიბირა? ვინდის ფერია სოფელი. ვისი ჯგუფის წევრად იქცა რუსული კანონის წინააღმდეგ გამართული აქციების აქტიური მონაწილე, რომელმაც თავი მიტინგზე პატრიოტული სიმღერების შესრულებით დაგვამახსოვრა. 8 სექტემბერს ათუკა ციკლაური კადრებში სწორედ ქალებზე თავდამსხმელთან ზაზა მამალაძესთან ერთად ჩანს. ზაზა მამალაძე ქართული ოცნების ის მხარდამჭერია, ვინც შვილის თანატოლს სახეში მუშტი ჩაარტყა. შაბათის ეთერის ინფორმაციით მამალაძე პარტია ქართული ოცნების წევრის ნოდარ ტურძელაძის მცხოვრია. ვინ დაგავალათ რომ რა უნდა დაევალებინათ მე ჩემ ოჯახს და ჩემ იდენტობას და ჩემ ქვეყანას ვიცავ. ქალზე ძალადობას ზაზა მამალაძე მისი იდენტობის დაცვით ამართლებს. არ ნანობს რაც ჩაიდინა და ამჯერად ჩვენზე ძალადობას ცდილობს. თქვენ დაარტყით თქვენი ქალიშვილის ხელა ახალგაზრდას. ნუ ძალადობთ ახლა ჩემზე. ნუ დამსდევ მეტი, გითხარი. ჩემზე მე არ ბატონო ზაზა. სახლში მივარდები და ნუ ძალადობ. რას აკეთებ ბატონო ზაზა? ეხლა მე იგივეს არ აკეთებ ჩემზე, რაც გააკეთეთ მელიქიშვილზე? მივარდები. ზაზა მამალაძე მამალაძე აღარ არის. ცოტა ხნის წინ მან გვარი შეიცვალა და მანგოშვილი გახდა. ცოლის გვარზე გადასვლა სავარაუდოდ მის კრიმინალურ წარსულს უკავშირდება. გვარის შეცვლით კი სავარაუდოდ ის უკან ევროპაში დაბრუნებას ცდილობს, საიდანაც ის მძიმე ბრალდებით გამოაძევეს. თქვენ კრიმინალურ წარსულზე რო ვილაპარაკოთ, შეგიძლიათ? ვინ არის კრიმინალური უმაღლესი? დეპორტაცია რატომ მოხდა თქვენი საფრანგეთიდან? ვინ გეკითხება შენ? მეუღლის გვარზე რატო გადახვედრით? ვინ გეკითხება შენ მეუღლის რა გვარზე გადავალ თუ იმასთან დავწვევი? კვლავ ინდებურად გინდათ რომ საფრანგეთში დაბრუნდეთ და აწარმოოთ თქვენი საქმიანობა? ვინ გეკითხება? შაბათის ეთერმა ზაზა მამალაძე მანგოშვილი დანაშაულის ჩადენიდან 48 საათში ჩაწერა. მიუხედავად იმისა, რომ პირის, რომელმაც ქალზე იძალა და იდენტიფიცირება მედიამ ძალადობიდან რამდენიმე წუთშივე შეძლო, მამალაძე თავისუფლებაზე გადაადგილდებოდა და ვერც კი ხვდებოდა მიზეზს, რატომ უნდა დაეკავებინა სამართალდამცველებს. არ გაკავებენ ხო? რატო უნდა დამაკავონ, რა დავაშავე? რა დავაშავე რა? თქვენ ყველა დასაწყვეტები ხართ, დაგწყვიტათ ვინმე? ამ ინტერვიუდან რამდენიმე საათში მამალაძე პოლიციამ დააკავა. თუმცა საჩვენებელი დაკავება რამდენიმე საათიანი აღმოჩნდა. ქართული ოცნების მაგინებელთა ჯგუფის წევრი გაათავისუფლეს. გამოძიების იმედი არ ქონდა და არც აქვს ქეთი ალავერდაშვილს, რომელსაც სახეში მუშტი ჩაარტყეს. აი ეს დღეს განსაკუთრებით ინტენსიურად ვფიქრობ მზია ამაღლობელზე, მაგალითად, რამდენად ტყუილად ყავთ გამოკეტილი ციხეში ეს ადამიანი, იმიტომ რომ მე თუ არ მეტკინა, ვთქვათ, 10 ჯერ ძლიერად მოქნეული ხელი, ის დგებუაძე რისთვის ტიროდა 9 თვის განმავლობაში სასამართლო პროცესებზე და რატო იგონებდა, რომ ლოყა და ეს ყურიც აეწვა თურმე, ყური საერთოდ არ ჩანს, ყურამდე ხელი არ მიდის იმ კადრში, მაგრამ თურმე ყურსაც გადასცა ამ ლოყამ და აი კიდევ უფრო აი ეს მაგიჟებს ეს უსამართლობის შეგრძნება. აქციების სტაჟიანი მონაწილეებისათვის ქართული ოცნების ტიტუშკების თავდასხმაზე მტკივნეული ამ ტიტუშკების გვერდით იმ ხალხის ნახვა იყო, რომლებიც მათი თანამებრძოლი ეგონათ. გამარჯობა! ეს 2023 წლის 9 მარტია. TV პირველის არქივმა შემოინახა კადრი სპეცრაზმის წინ დარბევის დაწყებამდე შიშველი ხელებით მყოფი სტუდენტები, რომლებმაც გზა გადაკეტეს და ასფალტზე დასხდნენ. მათ შორის არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურიდიული ფაკულტეტის მაშინდელი მეორე კურსის სტუდენტი ლუკა ძაძამიაც. შინაგანად მაქვს შეგნება, რომ ვგრძნობ იმ ტკივილს, რასაც ახლა ჩვენი მშობლების თაობა, ჩვენი უფროსი მეგობრების თაობა გრძნობს. ახლა იგივე ლუკა უკვე იმ პარტიის წევრი გახდა, რომლის წინააღმდეგაც აქციებზე იდგა. უფრო მეტიც, ლუკა კახა კალაძის საარჩევნო სიით თბილისის საკრებულოს დეპუტატობისათვის იბრძვის. ნომერი 18, ლუკა ძაძამია. ლუკაც ჩვენი გუნდის ახალგაზრდა წევრია. სამართალმცოდნე. აქტივისტობიდან ოცნების წევრობამდე გზად ლუკა ძაძამიას სახელზე პორშე პანამერა გაჩნდა. ეს ლამაზი პორშე მაინტერესებს, ქართული ოცნების ფულით იყიდეთ თუ პოზიციის შეცვლის სანაცვლოდ არის ზღვენი? არა, ეს პორშე საერთოდ მხოლოდ ჩვენი ოჯახის პირადი ფულით არის შეძენილი. ეს პორშე ბევრად უფრო ადრე მქონდა შეძენილი, სანამ მე საერთოდ პოლიტიკაში პირველ ნაბიჯებს გადავდგამდი აბსოლუტურად. და რატო გადადგით პოლიტიკაში პირველი ნაბიჯები? სულ მქონდა ეს მიზანი, სულ მჯეროდა, რომ ჩემი კომპეტენციითა და ცოდნით შევძლებდი, რომ რომელი კომპეტენციით და ცოდნით? მეოთხე კურსზე ხართ? დიახ, მეოთხე კურსზე ვარ, თუმცა სამაგალითოდ კარგი იურიდიული კარიერა მქონდა აქამდე. 21 წლის ლუკა დიდი კომპეტენციითა და როგორც თავად ამბობს, სამაგალითო განათლებით მაშინვე ცდილობს ადგილის დატოვებას, როდესაც მის არც თუ შორეულ წარსულზე ვეკითხებით. პროევროპულ აქციებში მონაწილეობის ამსახველი ფოტომასალა მან საკუთარი სოციალური გვერდიდან წაშალა, თუმცა შაბათის ეთერის არქივში აღმოჩნდა. საპროტესტო აქციებზეც გხედავდით ძალიან აქტიურად და რამ შეცვალა თქვენი პოზიცია? ვინ გადაგიპირათ ქართულ ოცნებაში? არავის არ გადაუპირებილა. ეგ კადრები და მაგ კადრების თარიღები მით უმეტეს არის სიცრუე. ჯერ ილაპარაკა, რომ პროტესტის ეპიცენტრში არასდროს ყოფილა. ცოტა მოგვიანებით კი ლუკა ძაძამიამ თქვა, რომ მისი თანატოლების გვერდით ყოფნა რუსთაველის გამზირზე მას ესირცხვილებოდა. საპროტესტო აქციებზე ჩემი გასვლა იმ მომენტში იყო ჩემი ახალგაზრდული ასეთი მცდარი ხედვის წარმოდგენა. რატომ ნანობთ ამ ყველაფერს? აბსოლუტურად. ეხა მომარტყით თქვენ იცით, მანქანა მომარტყით სახეში. ისევე მოიქეცით, როგორც თქვენი კოლეგები იქცეოდნენ ორი დღის წინ მელიქიშვილზე. ლუკა ძაძამიას მამა, ზაზა ძაძამია ბიზნესმენია. ის არის Შპს თბილისი პროდაქშენის მფლობელი და ინტელკომ ჯგუფის მეწილე. გავრცელებული ინფორმაციით, საკრებულოს წევრად წარდგენამდე ძაძამია დედაქალაქის მერმა ოჯახის წევრებთან ერთად დაიბარა გასაუბრებაზე. ეთიკას უხეშად გაცდით. ოჯახის წევრები ჩაერივნენ სამწუხარო არის. თქვენს გადაბირებაში. მიუხედავად ამისა, პატივს ვცემ თქვენს პროფესიას და წარმატებულ დღეს ჩაერივნენ თუ არა თქვენს გადაბირებაში. მამა თქვენი ბიზნესმენია და რა საქმიანობს რომ ითხრათ? ის რომ ლუკა ძაძამია 2023 წლის შემდეგ აქციებზე არაერთხელ იდგა, ამას მისი კურსელებიც ადასტურებენ. კარგად ახსოვთ, იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტებს ესპანეთიდან გაცვლითი პროგრამის დასრულების შემდეგ დაბრუნებული ძაძამია რუსთაველზე, პროტესტის ეპიცენტრში. გაზაფხულზე, როდესაც გვქონდა კობახიძის ლექციების დროს აქციები, იყო ერთი ესეთი შემთხვევა, რომ როდესაც ტიტუშკებმა დაიწყეს ჩვენს მიმართ ძალადობა, მეორე კორპუსის კიბეებთან იდგა და ხელებ გაშლილი აგინებდა, თუმცა მერე რა მოხდა არ ვიცი და რა შეიცვალა. ასევე ბოლოს აქციებზე ვნახე თავის შეყვარებულთან ერთად 2025 წლის თებერვლის ბოლო იყო ან მარტის დასაწყისი. კურსელებისთვის სრული შოკი იყო ძაძამიას წარდგენა ქართული ოცნების მანდატით თბილისის საკრებულოში. ვერ იჯერებდნენ, რომ ბიჭი, რომელიც მათთან ერთად თვეების განმავლობაში გარეთ იყო, ახლა იმ გუნდში გადავიდა, ვინც მათ არბევდა. ყველა გავოგნდით და არავინ არ მოველოდით ამას, იმიტომ რომ ვიცოდით მის დამოკიდებულება ამ მთავრობის მიმართ. ეს არაპროპორციული ძალით დარბევა, ანუ გამოცადა საკუთარ თავზე რა და. რატო გადადის ოცნებაში, როცა ჩვენზე ერთი კურსით პატარა ზვიად ცეცხლაძე არის ციხეში? და წარმატებულ დღეს. ლუკა ძაძამია სწორედ ის სტუდენტი იყო, ვინც პროტესტის ნიშნად ქართული ოცნების დეპუტატის გიგა კახიანის სალექციო კურსი საქართველოს საკონსტიტუციო სამართალი ლექტორის გამო დაიწუნა და სხვა პროფესორის ჯგუფში გადავიდა. შაბათის ეთერის არქივში ამ დრომდე ინახება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის იურისტების შიდა ჯგუფის სკრინი, სადაც ძაძამია წერს, რომ საქართველოს მოღალატეთა სიაში საკუთარი ლექტორი ამოიცნო.